კარტოგრაფების საქმეზე წინა ხელისუფლების ყოფილი თანამდებობის პირების გამოკითხვები გრძელდება დღეს. მაგისტრი მოსამართლის წინაშე საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ნინო კალანდაძე გამოკითხეს. გამოძიებას მისი 2012 წელს დავით გარეჯასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებები აინტერესებდა. კალანდაძე მის გამოკითხვას პოლიტიკურს უწოდებს და არ გამორიცხავს, რომ ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს. პროკურატურამ გამოძიების ვადის გახანგრძლივება ორი თვით მოითხოვა, რაც ადვოკატებს მიანიშნებს, რომ ბრალდებას საკმარისი მტკიცებულებები არ გააჩნია და მათ მოსაგროვებლად დროის მოგებას ცდილობს. თუ სასამართლო პროკურატურას ვადას გაუხანგრძლივებს, ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას აღკვეთი ღონისძიება უახლოეს დღეებში უნდა გადაისინჯოს. ეძებენ რაღაცნაირი პოლიტიკური დავალების მიმცემებს, რომელზეც რაღაც ჩვენებები უნდათ. მაგისტრი მოსამართლის წინაშე 3 საათიანი დაკითხვიდან გამოსული საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე კარტოგრაფების საქმეზე ბრალდებულთა წრის გაფართოებას არ გამორიცხავს. ის გამოძიებას პოლიტიკური სასამართლოს მოწყობაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ საქმესთან შემხებლობა არ აქვს. ნინო კალანდაძემ დასაწყისშივე განუმარტა პროკურორს, რომ სადემარკაციო-სადელიმიტაციო კომისიის საქმიანობაში არ მონაწილეობდა და არც სადავო პერიოდში მუშაობდა სამინისტროში. ამ საქმეს უჭირს, ამ საქმეს არ აქვს სისხლის სამართლებრივი ნიშნები. ეს საქმე ბოდიში უხეში გამოთქმისთვის ყარს, სუფთად პოლიტიკურია, ეს ესმის ყველას და ამას ხვდება ქართული ოცნებაც, ბევრი უგუნური ნაბიჯი შეიძლება კიდევ გადაიდგას პოლიტიკური დაკვეთის შემსრულებული სამართალდამცავი ორგანოების. მათ შორის შესაძლოა ბრალდებული სტატუსი კონდეს ვინმე. გამორიცხვით სამწუხაროდ ვერაფერს ვერ გამოვრიცხავ. ნინო კალანდაძის საგამოძიებო უწყებაში გამოკითხვაზე დაბარების ერთ-ერთი საფუძველი დავით გარეჯის არქიმანდრიტის ბერი კირიონის ჩვენებაა. ამ ჩვენებაში სასულიერო პირი ნინო კალანდაძის 2012 წელს გაკეთებულ განცხადებაზე საუბრობს, რომელიც დავით გარეჯს უკავშირდება. ყველაზე მეტი კითხვა გამოძიებამ კალანდაძეს სწორედ ამ საკითხზე დაუსვა. მოგვასმენინეს ეს განცხადება. შემდგომ ყველა შევთანხმდით, რომ ეს ჩანაწერი არის კონტექსტიდან ამოგლეჯილი. არასდროს არ ყოფილა საუბარი იმაზე, რომ გარეჯი არ არის საქართველოს ტერიტორია. ეს არის კლიშე, რომელიც მოიგონა ივანიშვილის PR-შიკებმა. დასაბუთებული პასუხი, რომელიც შეიძლება სამომავლოდ რაღაც სამართლებრივი შეფასების საგანი გახდეს, სალსახად ვერ მივიღეთ. მისი მიერ გაკეთებული განცხადება ავტომატურად იყო იმ პერიოდისათვის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია. ნინო კალანდაძის გამოკითხვამ კარტოგრაფების საქმის ადვოკატებს გაუმძაფრა ეჭვი, რომ პროკურატურის ინტერესი პოლიტიკურია. წინააღმდეგ შემთხვევაში გაუგებარია, რატომ ამბობს უარს გამოძიება ბიძინა ივანიშვილის, ირაკლი ღარიბაშვილისა და სალომე ზურაბიშვილის გამოკითხვაზე. ყველამ ერთად დავკარგეთ 2 საათზე მეტი დრო არაფერში. ამ გამოკითხვამ საერთოდ არაფერი არც შემატა გამოძიებას, არც დააკლო. ერთადერთი რაც დაადასტურა არის ის, რომ საგამოძიებო დრო და რესურსი იკარგება ტყუილად, ფუჭად. აქ გარკვეული პოლიტიკური ინტერესები იკვეთება, მათ შორის ის, რომ პროკურატურა ერიდება მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლების და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების გამოკითხვას. დაკითხვების პარალელურად საგამოძიებო ვადის 2 თვით გახანგრძლივებას მოითხოვს პროკურატურა. მათ შუამდგომლობით სასამართლოს 2 დღის წინ მიმართეს. საგამოძიებო უწყება მიზეზად ექსპერტიზის დასკვნებს ასახელებს, რომელთა საბოლოო პასუხები ჯერ ცნობილი არ არის. ნატალია ილიჩოვასა და ივერი მელაშვილის ადვოკატები კი დარწმუნებულები არიან, რომ გამოძიებას საკმარისი მტკიცებულებები არ აქვს. სამართლებრივად ეს ნიშნავს იმას, რომ პროკურატურა ამ ეტაპზე არ არის მზად და თulis რომ არ აქვს საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ სასამართლოში ამტკიცოს, რომ ალბათობის მაღალი ხარისხით ამ საქმეზე დადგება განმტყობელი განაჩენი. თალსახად არასწორი ინტერპრეტაცია არის დაცვის ხარის, მით უმეტეს დაცვის ხარეს მიერ საჯაროდ გაკეთებული განცხადებები აფიქრებინებს ჩვენს და საზოგადოებას, რომ თითქოს და ისინი ცდილობენ ამ საქმის პოლიტიზირებას. იმ შემთხვევაში, თუ სასამართლო გამოძიების ვადას 2 თვით გაახანგრძლივებს, ვალდებულია აღკვეთი ღონისძიების გადასინჯვის სხდომად ჩანიშნოს, რომელიც სავარაუდოდ პროკურატურის პროგნოზით მომდევნო კვირის ორშაბათს გაიმართება.